ნამდვილად ვერ დავადასტურებ, რომ გუნდში რაიმე უთანხმოება, ასე ეხმაურება ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე პრემიერ-მინისტრის განცხადებას იმის შესახებ, რომ ვერავინ შეძლებს ხელი შეუშალოს ქვეყნისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის რეფორმების გატარებას. კითხვაზე თუ ვის გულისხმობს გიორგი კვირიკაშვილი, როგორც სოფო კილაძემ განაცხადა ამის შესახებ, თავად პრემიერს უნდა ვკითხოთ. ნებისმიერი წინააღმდეგობის მიუხედავად, საიდანაც არ უნდა მოდიოდეს ეს წინააღმდეგობა, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ქვეყნის აბსოლუტური უმეტესობა, ჩვენი მოსახლეობის სამის წინააღმდეგი არ არის, იმიტომაც ვარ წარმოდგენილი პარლამენტში კონსტიტუციური უმრავლესობით. დანარჩენი მხრიდან ეხლა რა თქმა უნდა ოპოზიცია შეიძლება ქონდეს თავისი აზრი და ეს აბსოლუტურად დაშვებული არის დემოკრატიაში. ეს ჩვეულებრივი პროცესი არის. სწორად ბრძანა ბატონ პრემიერმა ჩვენ ამ გეგმას აუცილებლად განახორციელა.